Sashishi da anti-dasauluri nabijები, როგორ ფორმდება ქვეყანაში ავტოკრატია, კანონი, რომელიც ხვალ დარეგისტრირდება მოსაწონია მხოლოდ ოცნებისთვის და მისი ეგრეთ წოდებული ყოფილი თანაგუნდალებისთვის. ამერიკულ მოდელად შეფუთული რუსული სქემა, რომელსაც ქართულ ოცნებას ფორმალურად გამიჯნული ხალხის ძალა გვთავაზობს. მედია, სამოქალაქო საზოგადოება და ოპოზიცია ქვეყანაში დემოკრატიის გაქრობის ნიშნებს ხედავენ. Ოცნების სპეცოპერაცია კრიტიკული მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ. Ავტოკრატია სახელმწიფოს მმართველობის ფორმა, რომლის დროსაც მთელი ძალაუფლება მხოლოდ ერთი ადამიანის ხელშია, ამ პოლიტიკური რეჟიმი, როდესაც ხელისუფლებას არაფორმალური მმართველი მართავს. Ავტოკრატია ქართულ პოლიტიკაში დღით დღე უფრო აქტუალური ხდება. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა მტრულად განწყობილ ჩრდილოელ მეზობელ სახელმწიფოში მართვის ეს ფორმა 20 წლებზე მეტია, რაც დამკვიდრდა. რუსეთში ავტოკრატიის დაკანონების სიმბოლოდ 2006 წელს მიღებული კანონი უცხოელი აგენტების შესახებ მიიჩნევა, თუმცა რუსეთის დუმამ მასზე მუშაობა 2020 წელს დაასრულა. მაშინ როცა აგენტად დასახელდა ყველა ის პირიტუ ორგანიზაცია, რომელიც არ ერიდებოდა პუტინის და მისი რეჟიმის კრიტიკას. როდესაც რუსეთში აქტიურად დაიწყეს ამ თემაზე საუბარი, სულ გვიმტკიცებდნენ და განსაკუთრებით მარია ზახაროვა, ეს არის უბრალოდ ჩვენი პასუხი მათი არამეგობრული ნაბიჯების ამბავში. წლების წინ რუსეთში ისევე როგორც დღეს საქართველოში ხელისუფლება ირწმუნებოდა, რომ ჩანაწერი ამერიკაში მიღებული კანონის ანალოგია, თუმცა შტატებისგან განსხვავებით ამ კანონის მიზანი არა ეროვნული უსაფრთხოების დაცვა, არამედ რეჟიმის შენარჩუნება გახდა. გახშირდა უფლებადამცველებზე, ჟურნალისტებზე და იმ მოქალაქეებზე ფიზიკური თავდასხმები, რომლებსაც სამთავრობო პროპაგანდისტები აგენტებად მოიაზრებდნენ. დაიხურა თითქმის ყველა ტელევიზია, რადიო თუ ონლაინ გამოცემა, რომელიც ხელისუფლებისგან დამოუკიდებელ სარედაქციო პოლიტიკას ატარებდა. ასეულობით მოქალაქემ კი ფიზიკური ლიკვიდაციისა თუ მოსალოდნელი პატიმრობის შიშით ქვეყანა დატოვა. მიზანი არის აბსოლუტურად მარტივი და ცალსახა, არის იმისთვის, რომ შენ დაგედოს ეს გლიმოა, შტამპი, აი, რომ შუბლზე გეწეროს. მე ვარ უცხოეთის აგენტი. ეს არის იმისთვის, რომ მილიონებმა, რუსეთ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში ნაკლებმა ალბათ, იფიქროს, რომ შენ ხარ სახელმწიფოს მტერი. საქართველოში რუსული სცენარის განვითარებას არ გამორიცხავენ ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლები. მათი ნაწილი აღნიშნავს, რომ თუ პარლამენტი პროექტს კანონად აქცევს, მუშაობას ვეღარ შეძლებენ, რაც ხელისუფლების მიზანია. გონია, რომ ბიძინა ივანიშვილი დაუცნება ამ საქმესაც ბოლომდე მიიყვანს, იმიტომ რომ მათ უკვე ბევრი წითელი ხაზი გადაკვეთეს, რომელიც დემოკრატიის დამაზიანებელია და დასავლეთთან დამაპირისპირებელი ქართული საზოგადოების და არა მარტო მათი სამწუხაროდ. ამდენად აგ არ არის მთავარი პრობლემა, რა ეწერება დაუშვათ ფორმულას საეთერო გამოსახულებაზე უცხოეთის აგენტი თუ ასე შემდეგ. ეს მეათე ხარისხოვანია. მთავარი არის ის, რომ საქართველოში ივანიშვილი რუსული თარგით უნიჭო კოპირებას ახდენს რუსული ტოტალიტარული სისტემის. ეს კანონი თუ მიიღეს, ჩვენ შევძლებთ მუშაობის გაგრძელებას თუ არ შევძლებთ, საკითხი ასეთ გას. პირველი ის, რომ წნეხია ძალიან დიდი დაგარქვა უცხოეთის აგენტი და მუდმივად შემდეგ ქართული ოცნების პროპაგანდამ დასპონსორებული მასალებით თუ სატელევიზიო განცხადებებით იმუშაონ, თავისი დროა ბოტების ქარხნებით იმუშაონ იმაზე, რომ როდესაც რაღაც შენს მიერ შექმნილი მასალა რეპორტაჟი არ მოეწონებათ, მუდმივად მოგნიშნონ და გეძახონ უცხოეთის აგენტს. ქართული ოცნებიდან ფორმალურად გამოყოფილი ანტიდასავლელი დეპუტატების იდეა ანტისახელმწიფოებრივია ისტორიკოსების, პოლიტიკის მკვლევრებისა და იურისტებისთვის. მით უმეტეს რომ პროექტს ნეგატიური შეფასება უკვე მოყვა ევროპარლამენტის, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის და ჰელსინკის კომიტეტის მხრიდან, რომელსაც 40 საერთაშორისო და აღიარებული უფლებადამცველი თუ ჰუმანიტარული ორგანიზაცია უერთდება. Ყველას დიდი რისკი არის ფაქტიურად ძირის გამოთხრა დასავლური ინტეგრაციის პროცესის, დასავლეთთან კიდევ უფრო მეტი კონფრონტაციული რეჟიმის ჩამოყალიბება, აი ამ 3 წლის გადასახედიდან და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პოლარიზაცია, დემოკრატიის საბოტაჟი და ყველა ნეგატიური შედეგი, რაც შეიძლება აქედან კონდეს საქართველოში. ტრაგიკომედია, როდესაც რუსეთის აგენტები საუბრობენ დასავლეთის აგენტებზე, ხო? ანუ ეს არის ტიპური საბჭოეთი და მათ აქვთ ჯერ გამარჯერობით რაღაცა ესეთი მოლოდინდა ილუზია რომ ამ საქმეში იქნება ბოლომდე წარმატებული თუმცა მე მაინც ვფიქრობ რომ საქართველოს საზოგადოება ამ საფრთხესაც დაუპირისპირდება და აჯობებს იმ ფონზე რომ რუსეთის ძლიერება ინგრევა და ეს რეჟიმი არის ორგანულად რუსეთს მიბმულდა დაუგდება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოლოდიში მყოფ ქვეყანაში რომ მსგავსი კანონის მიღება და განხილვა ეროვნული ინტერესების დამაზიანებელია თანხმდებიან საპარლამენტო ოპოზიციაში. Ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულნი არიან რომ ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს, რათა ევროპამ თავადქვას უარი საქართველოზე და ქართულ ოცნებას გაშვებული ისტორიული შანსის შემდეგ გასასამართლებელი მიზეზი ჰქონდეს. Კიდევ რკინის ფათას ამოგიფარებთ უკვე ხომ? იმიტომ რომ თქვენ ვერ მიდიხართ იქიდან დაფინანსებას ვერ ღებულობთ, თავისუფალი სიტყვა არ არსებობს, თავს დაიცავს და რასაკვირველია ევროპული ევროკავშირის წინააღმდეგ რომ მათ არ სურთ ევროპაში შესვლა უბრალოდ მათ სურთ რომ ეს ევროპა მოხდეს უარი კანონპროექტის ინიცირებას კომიკურს ხდის ოფიციალური მონაცემები, რომლის თანახმადაც სამთავრობო საბიუჯეტო ორგანიზაციებმა ბოლო 10 წელში 3 მილიარდამდე ლარის ოდენობის უცხოური გრანტი მიიღეს. დონორების დაფინანსებით გაკეთებულ საქმეს კი, როგორც წესი, მთავრობა საკუთარი პიარისთვის იყენებს და ცდილობს დაგვაჯეროს, რომ ინფრასტრუქტურული სოფლის მხარდაჭერის, განათლებისა თუ ჯანდაცვის რეფორმები მხოლოდ თავიანთი ძალისხმევით გააკეთეს.